ჩემო ხელი ხელს აგოგმანებელო სუფრის წევრებო. დიდი მადლობა. მე მინდა დედამიწის წიაღიდან ამოზრდილი, აი ამ თიხისგან დამზადებული ღმერთების სასმურით მუხლი მოუხაროთ და სადღეგრძელო უთხრათ ჩვენს არემანეს, ჩვენს ადგილის დედას, ჩვენს დედა ბუნებას გაუმარჯოს. მოეფერე და უპატრონეო ამას გვავალებს სოფლის წესი, ხო და მეც ამას მკარნახობს ფიქრიც და შეგნებაც, რომ თუ გინდა სიცოცხლის თასიდან ხარბად დახვრიპო ყეთილი წვენი, ხეს უნდა გაუფრთხილდე ნაყოფის მომცემს, წყალს უნდა უდარაჯო მაცოცხლებელს, მიწას უნდა ეამბორო გამავსებელს. მიწის მკერდზე გაფანტული ღელეები და წყაროები ჩვენი არტერიებია. აგრე რიგ რომ გვიცემს ჩვენს მამულზე შეყვარებულ ქართული სისხლით. სათუთი ხელით ვასუფთავებ და შეურყვნელად ვუტოვებ მომავალ თაობებს ისე როგორც მე დამიტოვეს ჩემმა წინაპრებმა. ამ ხეობებს ჩახედეთ ხალხო. ისინი ხომ ასე ზედმიწევნით იმეორებენ ჩვენი წყალუხვი მდინარეების მარშრუტს. ღმერთო მაღალო, შეხედეთ, ფერთა რა პალიტრაა ბუნებისგან უხვად ბოძებული. არაფერი შეედრება სიწითლისგან დაბრაწული და კანდამსკდარი ბროწეულის ფერს. მავსებს ეს ფერი ყოვლის გამათბობელი რომ ააბრჭყვიალებს თავის სხივებით. ანდა მყინვარის ზვიად სითეთრეს, რომელშიც კავკასიონის ციცაბოზე ჩამოგორებული თითეული წვეთის მშობელს ვხედავ და მეც მშობელი ზრუნვას არ ვაკლებ მის სიდიადეს. მავსებს ბებერი სიამაყე ღვინის სამშობლო რო ვარ. ეს ჩემი მიწაა, ეს ჩემი საზრუნავია. მოდით ქართველებო, ქედი დავიდრიკოთ და თასი ავწიოთ. დედა ბუნება ილოცება აი ამ დიდ ნადიმში. ჩვენი ქვეყნის ოქრო ყანას გაუმარჯოს გენაცვლო.